რა შანსები აქვს სახელმწიფო ბრალდებას, რომ მიხელ სააკაშვილი ქართული მართლმსაჯულების წინაშე წარდგეს? ექსპერტები საერთაშორისო ძებნის გამოცხადების კრიტერიუმებს განმარტავენ. როგორც მაგალითებიდან ირკვევა, ექსტრადირების პროცესი მაღალი თანამდებობის პირებთან მიმართებაში ხშირ შემთხვევაში მათ სასარგებლოდ სრულდება. კეთი ბოჯგუა დაინტერესდა თემით. Ეს საქართველოს მოთხოვნით ძებნილი პირებისია ინტერპოლის საიტზე. 85-კაციან ჩამონათვალში მიხელ სააკაშვილი ჯერჯერობით შეყვანილი არ არის. ამ რეალობის შესასრულად საჭირო ორი ეტაპი საქართველოს პროკურატურამ უკვე გაიარა. საჭირო იყო აკვეთის ღონისძიებით სახით პატიმრობა, შემდეგ უნდა გამოცხადებულიყო ქვეყნის შიგნით ძებნა. წინასწარი პატიმრობის შეფარდებისა და შიდა ძებნის გამოცხადების შემდეგ პროკურატურა ბრალდებულის წითელ ცირკულარზე დასმის თხოვნით ინტერპოლს მიმართავს და საჭირო დოკუმენტაციასაც უგზავნის. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში განმარტავენ, რომ მიმართვა ავტომატურად მოთხოვნის დაკმაყოფილებას არ ნიშნავს. ამის წინასწარ განსაზღვრა ძალიან ძნელია. ყოველ შემთხვევაში კანონი უშვებს ამის ალბათობას, რომ ინტერპოლმა არ მოახდინოს ამ პიროვნების ძებნა. იურისტ კახიშვილის თქმით, პირზე საერთაშორისო ძებნის გამოცხადებამდე ინტერპოლის ხელმძღვანელობა ეცდება დაადგინოს, არსებობს თუ არა მოთხოვნის უკან პოლიტიკური მოტივები. ამ რისკს ორგანიზაცია განსაკუთრებით მაშინ ითვალისწინებს, როცა საქმე ყოფილ სახელმწიფო მეთაურებს ეხება. Აგ რა თქმა უნდა, პროკურატურას ძალიან სერიოზულად დაჭირდება დასაბუთება, ვინაიდან მოქმედ პოლიტიკოსზე და ექსპრეზიდენტზეა საუბარი, რომ თხოვნის ინიციატივა გამოწვეულია წმინდა სამართლებრივი საკითხებით და პოლიტიკური პროცესები არანაირი კავშირი ამასთან არ არის. პრაქტიკა გვიჩვენებს, რომ ინტერპოლი თავს იკავებს ყოფილი თანამდებობის პირების მიმართ ძებნის გამოცხადებას. თუ ძებნა მაინც გამოცხადდება და მიხელ სააკაშვილს ინტერპოლის წევრი 190 ქვეყნიდან რომელიმე შეაიყვანენ, შემდეგი ეტაპი ექსტრადირებაა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორის მერაბ ტურავას განმარტებით, ბრალდებულის გადაცემა იმ ქვეყნის სასამართლოს გადასაწყვეტია, რომლის ტერიტორიაზეც მას დააკავებენ. ხშირად კი საბოლოო ეს გადაწყვეტილებაც არ არის. ზოგიერთ ქვეყანაში საბოლოო გადაწყვეტილება წყდება იუსტიციის სამინისტროს მიერ. არის შემთხვევები, როდესაც გადაწყვეტილებას მთლიანად კაბინეტი ღებულობს. შესაძლებელია, რომ ეროვნულმა სასამართლომ მიიღოს ექსტრადიციის შესახებ გადაწყვეტილება, მაგრამ პოლიტიკური მიზანშეწონილობის თვალსაზრისით შეიძლება სასამართლოს გადაწყვეტილება დაიბლოკოს. მიხელ სააკაშვილის ექსტრადირებას პრაქტიკულად გამორიცხავს მისი ადვოკატი. ოთარ კახიძეს არგუმენტად სხვა ყოფილი მაღალჩინოსნები მოჰყავს. წელიწადზე მეტია, მაგალითად ადეიშვილის შემთხვევაში ერთდროულობა უშედეგოა. ასევე კოდულას შემთხვევაში, ასევე კეზერასულის შემთხვევაში არნერ გადმოუციათ საქართველოსთვის, რომელსაც პოლიტიკური შეფერილობის საქმეები. ჯერჯერობით უცნობია, მიმართა თუ არა პროკურატურამ ინტერპოლს მიხელ სააკაშვილის ძებნის მოთხოვნით. უწყებაში მხოლოდ იმას აცხადებენ, რომ პროცედურები დაწყებულია.